ჩვენ აქ ვართ, ჩვენ არსად მივდივართ. ამერიკის სახელმწიფო მდივანი ისრაელის მიმართ მხარდაჭერას ამ ფრაზით ქვეყანაში ჩასვლით აფიქსირებს. არსებულ ვითარებაში ბლინკენი მიესალმება ეროვნული მთავრობის შექმნას ოპოზიციის მონაწილეობით, მანამ გადაწყვეტილებას ისრაელის საზოგადოების ერთიანობა უწოდა. ენტონი ბლინკენი ხვალ პალესტინის პრეზიდენტს მაჰმუდ აბასსაც შეხვდება. ცოტა ხნის წინ კი დასრულდა ამერიკის სახელმწიფო მდივნისა და ისრაელის პრემიერის ერთობლივი ბრიფინგი. ლიდერების გზავნილებს კი თამარ ჭავჭავაძე გაგვაცნობს. დიახ, გურამ, ენტონი ბლინკენი ისრაელში ჩავიდა მნიშვნელოვანი გზავნილით. ეს არის შეერთებული შტატების ურყევი მხარდაჭერა ისრაელის მიმართ. სახელმწიფო მდივანმა საკმაოდ ემოციურად ილაპარაკა ჰამასის მიერ მოწყობილ ტერაქტებზე და მათი ქმედებები ჰამას შეადარა. ენტონი ბლინკენმა ასევე ხაზი გაუსვა იმას, რომ ტერორიზმი მკაფიოდ ყველამ უნდა დაგმოს და მას ისრაელის პრემიერ-მინისტრმა მადლობა გადაუხადა მხარდაჭერისთვის. ბენიამინ ნეთანიაჰუმ ხაზი გაუსვა, რომ ჰამასი ისევე უნდა გაქრეს, როგორც ISIS-ი, და ვინც მას შეიფარებს, სანქციები უნდა დაუწესდეს. I come before you not only as the United States Secretary of State, ჩამოვედი არა მხოლოდ როგორც სახელმწიფო მდივანი, არამედ როგორც ებრაელი. ჰამასის ისასტიკე და არაადამიანურობა ნამდვილად გვახსენებს ISIS-ის. დახოცეს ბავშვები, ცოცხლად დაწვეს ახალგაზრდები, გააუპატიურეს ქალები. სიკვდილით დასაჯეს მშობლების შვილების თვალწინ და სიკვდილით დასაჯეს შვილების მშობლების თვალწინ. ეს როგორ უნდა მოვინელოთ? აქ ისრაელში გავიმეორე პრეზიდენტ ბაიდენის გუშინდელ მკაფიო გაფრთხილებას ნებისმიერი მოწინააღმდეგის მიმართ. მნიშვნელობა არ აქვს, სახელმწიფო იქნება თუ არა. ნუ იფიქრებთ, ისარგებლოთ არსებული კრიზისით და თავს დაესხათ ისრაელს. შეერთებული შტატები დგას ისრაელის გვერდით. ჩვენ გამოვაგზავნეთ ყველაზე დიდი ავიამზიდი, გავაძლიერეთ ჩვენი ავიაციის ყოფნა. ვმუშაობთ ასევე ისრაელთან, რომ გავათავისუფლოთ ქალები, ბავშვები, მოხუცები, რომლებიც ჰამასმა მძევლა დაიყვანა. ახლა მორალური სიცხადის დროა. ვისაც უნდა მშვიდობა და სამართლიანობა, უნდა დაგმოს ჰამასის ტერორის ბატონობა. ვიცით, რომ ის არ წარმოადგენს პალესტინელი ხალხის მისწრაფებას. მოქალაქეების კეთილდღეობის ნაცვლად მართავს რეპრესიულად და მთელს რესურსს უძღვნის გვირაბებს და რაკეტებს. ჰამასი ერთადერთი დღის წესრიგით მოქმედებს, გაანადგუროს ისრაელი და დახოცოს ებრაელები. თქვენი ვიზიტი არის ისრაელის მიმართ შეერთებული შტატების ურყევი მხარდაჭერის კიდევ ერთი ხელშესახები მაგალითი. ჰამასმა დაამტკიცა, რომ ის არის ცივილიზაციის მტერი, მათ გაჟლიტეს ახალგაზრდები ღია ცისქვეშ გამართულ ფესტივალზე. ამოწყვიტეს ოჯახები, მოკლეს მშობლები ბავშვების წინ და ბავშვები მათი მშობლების წინ. ისინი ცოცხლად წვავენ ადამიანებს, თავი მოკვეთეს ადამიანებს, დახვრიტეს და ამ ყველაფერს ზეიმობენ. პრეზიდენტი ბაიდენი სწორი იყო, როცა ამას სუფთა წყლის ბოროტება უწოდა. ჰამასი ISIS-ია და ისევე როგორც ISIS-ი განადგურდა, ჰამასიც განადგურდება. ჰამასაც უნდა მოვექცეთ ისე, როგორც ვექცეოდით ისლამურ სახელმწიფოს. ისინი უნდა გაქრნენ საზოგადოებისგან, მათ არ უნდა შეხვდეს არც ერთი ლიდერი, არც ერთმა ქვეყანამ არ უნდა შეიფაროს, და მათ, ვინც იფარებენ, სანქციები უნდა დაუწესდეთ. წინ ბევრი რთული დღე გველის, მაგრამ ეჭვი არ მეპარება, ცივილიზაციის ძალა გამოიმარჯვებს და ამის მიზეზი ისაა, რომ ჩვენ ვიცით, რა არის ამ გამარჯვების წინაპირობა. ეს ისაა, რაც თქვენ შეხვედრისას ახსენეთ, მეტი სიცხადე. ახლა არის განსაკუთრებული დრო, კონკრეტული დრო, როცა ჩვენ ერთად და ამაყად უნდა ვიდგეთ ბოროტების წინააღმდეგ. ისრაელის პრემიერის შემდეგ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი შეხვდება ისრაელის პრეზიდენტსაც, ხვალ კი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ენტონი ბლინკენი გაემგზავრება იორდანიაში და ამანში შეხვდება პალესტინის ავტონომიის ლიდერს. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ ისრაელის არმიამ 97 მძევლის ოჯახში ატყობინა, რომ მათი ოჯახის წევრები ღაზაში ჰამასის ტყვეობაში იმყოფებიან.